საფეხბურთო კლუბი გორის დილას საკუთარ ვებგვერდზე საგანგებო განცხადებას ავრცელებს. დილას განცხადება შინათქვამია. საზოგადოებრივი მაუწყებლის სპორტულ თოკ-შოუ არენაში საფეხბურთო კლუბის ზესტაფონის ყოფილი პრეზიდენტის ილია კოკაიას ინტერვიუ გავიდა, სადაც მან დილას მისამართით არაკორექტული კომენტარი გააკეთა. უხერხულია დღევანდელი გორის დილას მისამართით ასეთი აბსურდულ ბრალდებაზე კომენტარის გაკეთება. ჩვენ გვესმის, რომ ეროვნული ჩემპიონატის სეზონი მთავრდება და დაძაბულობა მატულობს. დილას ამართლიანად იმყოფება პირველ ადგილზე. ჩვენ მსგავსი სიბიძურის წინააღმდეგი ვართ და არც ამ ბინძურს საინფორმაციო ომში ვაპირებთ ჩაბმას. საფეხბურთო კლუბი დილა მზად არის გახსნილად ითანამშრომლოს ყველა დონეზე, ნათქვამია საფეხბურთო კლუბ გორის დილას ვებგვერდზე გამოქვეყნებულ განცხადებაში.